Ciodoshi საქართველოს ჩემპიონი ამბარ ყვავალიანი უარყოფს ქართული ოცნების მიერ გავრცელებულ ინფორმაციას მისი გატაცების შესახებ. Ის ამბობს, რომ გუშინ სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრთან იყო შეხვედრაზე, მათ სპორტთან დაკავშირებით ისაუბრეს. ავალიანის თქმით, ის სპორტის მიტოვებას არ აპირებს, თუმცა პოლიტიკაშიც იქნება, რაც შეხება მისი გუშინდელი რაუჩინარების ამბავს. როგორც ზურაბ ზვიადაურიყობა მისი მეგობარი უცნობებმა პირდაპირ ქუჩიდან წაიყვანეს, მან ავალიანთან დაკავშირება გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვერ მოახერხა, რადგან მობილური ტელეფონი ჰქონდა დათიშული, ამიტომ ზვიადაურიყობა საპატრულო პოლიცია გამოიძახა. სრულგანდაშის მიუხედავად ქართული ოცნება მიიჩნევს, რომ ავალიანის უცნაურად წაყვანის გამოძიება უნდა მოხდეს. იყო დღეს რაღაცა ერთმანეთში მე და ბატონო მინისტრს მოგვიდა რაღაც შელაპარაკება ერთმანეთში და მე საღამოთ ეხლა რა შევხვდით ერთმანეთს და ვილაპარაკე მისთვის რომ გააგრძელებო სპორტი რა ან სპორტში წადიო ან პოლიტიკაშიო რა მე პოლიტიკაში არ ვარ რა მე სპორტი მაინტერესებს და სპორტი უნდა გავაგრძელო ჩები სპორტში და ქართულოცნებაში დილით მოვიდა შელაპარაკება ვარძილაშვილთან სპორტის მინისტრთან და შემდეგ საღამოს მოხდა ესეთი ფაქტი ჩაისოს და წაიყვანეს უმის სამართლოდან დავრეკეთ ტელეფონზე დავრეკეთ ტელეფონზე ქონდა გამორთული ტელეფონი და მივიღეთ რა თქმა უნდა ზომები დავრეკეთ პოლიციაში